აბასთუმანში დამტვერვის სეზონი დასრულდა. ივლისიდან ადგილობრივები დამსვენებლების მეორე ნაკადს ელოდებიან. ამ ეტაპზე კურორტში 6 საოჯახო სასტუმრო ფუნქციონირებს. აქ ნომრის ფასები 50 ლარიდან 120 ლარამდეა. კერძო ბინების ფასი კი პირობებზეა დამოკიდებული. სასტუმროში არის სულ 8 ნომერი. 2-ა პირველ სართულზე, 6-ი მეორე სართულზე. ფასები ესეთი, ერთი ადამიანი თავის სამჯერად იკვებით არის 75 ლარი, ბავშვი 2 წლამდე უფასო, 6 წლამდე ნახევარი ფასი. სასტუმრო ივერიაში ერთი ღამე კვებით 50 ლარი ღირს, კვების გარეშე კი 20-25 ლარი. ამ ეტაპზე სასტუმრო სრული დატვირთვით მუშაობს. ჩვენ სასტუმრო არის ივერია, ამჯერად მუშაობს სრული დატვირთით, იმიტომ რომ ყავს თბილისიდან ფოლკლორული ჯგუფი, ანსამბლი უფრო სწორად. საერთოდ მაისის თვეში ყავდა დამსვენებელი, მაგრამ ნაკლებად ივნისში უფრო ნაკლებად იყო. კურორტში მხოლოდ 2 ღია კაფე ფუნქციონირებს. ერთი საოჯახო სასტუმროს აქვს, მეორე კი პარკ როშაში რამდენიმე დღის წინ გაიხსნა. ვეპატიჟებით დამსვენებლებს თავაზობთ ფართო მომხმარებელსაც და ადგილობრივებსაც. გვექნება სტრაფიკების მენიუ, ხაჭაპური, პიცა, ფრი. ადგილობრივები დამსვენებლების ნაკლებობაზე კურორტში მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურაზე და გასართობის საშუალებების არარსებობაზე საუბრობენ. აბასთუმანში ადამიანი ჩამოდის, მარტო დასვენება, მარტო ყובה არ არის. აბასთუმანში ჭირდება ინფრასტრუქტურა, ადამიანი რო ჩამოვიდეს, გაერთოს, რაღაცა გააკეთოს. ნუ აქ არ არის გასართობი ცენტრი, არც საბილიარდო, არც პარკი არ არის ნორმალურ დონეზე გაკეთებული. ხალხს არ ვიცი რა მოვიდა, ხალხი არ ჩამოდის. ერთე სამინდის პირობები ძალიან ისა ნესტია და წვიმიანი ამინდებია და გასულწელთან შედარებით წელს ძალიან კოჭლობს წელი. კურორტ აბასთუმანში როშა ერთადერთი ადგილია, სადაც გართობა შეიძლება. ჩვენ მართალი გითხრათ, ჩვენ თავს ჩვენ თვითონ ვართობთ, ასე ვთქვა, ჩვენ ვაწყობთ რაღაცას, მაგრამ მე როგორც ხედავ, არაფერი ისეთი აქტიურად არ არის. არის მხოლოდ პარკი, ხო, თუ არ ვწდები, პარკი არის და არის სტადიონები. სხვას მე ისეც ვერაფერს ვერ ხედავ. ადგილობრივებს იმედი აქვთ, რომ უახლოეს პერიოდში დამსვენებლების რიცხვი მოიმატებს და მათი შემოსავალიც გაიზრდება. დამსვენებლები კი იმედოვნებენ, რომ მომავალი სეზონისთვის კურორტში პირობები გაუმჯობესდება.